ადამიანი ყოველთვის წინ მიიწევს და ანუ ცდილობს უკეთესი მომავალი შექმნას და ეს რა თქმა უნდა ფიქრობ. Უფრო მეტი შემიძლია. Амазе უკეთესი სამსახური ჩემ სასახში არ ვიციათ თუ არსებობს რამე. ესენი რომ დაფრინავენ და ესენი რომ მუშაობენ, მართლა შენს გინდა ხო? გულით იმუშაო და გულით იყო ამათთან და დიდი მადლობა სიყვარულეს. Процедура გამარტივებულია, მადლობა ღმერთს. ჩვენ ხელი მოვაწერეთ რეგისტრაციას და სრულიად 3 წუთში მოხდა ჩვენი რეგისტრაცია. ეს გეში რო გაკეთდა ძალიან კმაყოფილები ვართ რომ მეტია შეიძლება. ბედნიერება ერთ-ერთი სიმდიდრეა რო იტყვია. სინათლე. ამერიკის განვითარების სააგენტოს მიერ მიღებული დახმარებით პატარა ამოსუნთქვა მივიღეთ, იმიტომ რომ ძალიან ცუდ დღეში ვიღავით. დაგვიტეს ეს გარკვეული ფართობი ხორბლისა და თავის ყველა ვთქვათ თესლით, საწვავით, სასუქით, ტექნიკით დახმარება ყველაფრით მოგვეხმარნენ და ვთქვათ მოსავალი მივიღეთ, რომელიც შემდგომ წლებში უკვე სათესლეთ ვიყენებდით და მოსავლის მიღებაში და რაღაც თანხების აკუმულირებაში მოგვეშველნენ, რომ კვლავ წარმოება გაგვაგრძელებინა. დაიბადა თუ არა, ეგრევე მკერდზე მიგიწვინენ ბავშვს და დედისის ათბობს. იყავი უმუშევარი ვიჯექის სახლში, არანაირი პერსპექტივა, არანაირი მომავალი, ყავდა შვილი გასაზრდელი. Да, ро დაიწყე მუშაობა, ну, გამიჩნდა ყოველდღიური ფული. სიცოცხლის ხალისი დაგვიბრუნდა, ოჯახს ვარჩენ, შულს არ ვაკლებ არაფერს, ვასწავლი.